მინდა კითხოთ კონსულტაციებზე, ვიცით რომ იქნება 7 საათზე, შეკრება დაიწყება პოლიტიკურ ოპოზიციას შორის, სამ სუბიექტს შორის იქნება გეგმა, რა შეგიძლიათ გითხრათ ახლა რა ტიპის შეთანხმებაზე მიდის ახლა საუბარი. მე მხოლოდ ის მოგესალმებით პირველ რიგში კიდევ ერთხელ, მე მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ რომ ჯობია დაველოდოთ 7 საათს, იმიტომ რომ 7 საათზე ვეროთ უფრო კაფეო იქნება ყველაფერი და 7 საათზე ოპოზიციური პარტიები იტყვიან რა არის მთავარი გეგმა და როგორ გრძელდება ბრძოლა, იმიტომ რომ ბრძოლა გრძელდება და ახლა არ არის იმისი დრო რო ვიღაცამ ხელები ჩამოუშვას, ვიღაცა უიმედობას მიეცეს, ყველა ძალიან კარგად გვესმის და ძალიან კარგად გვესმოდა ყოველთვის რომ ეს არის რეჟიმი, რომელიც ყველაფერს იზამდა რა თქმა უნდა იმისთვის რომ ძალაუფლება შეენარჩუნებინა, მაგრამ როგორც არასოდეს და არ არის ეს გადაჭარბებული, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა არის, როდესაც არავინ არ აღიარებს ამარჩევნებს, რეალურად როგორც არასოდეს ქართული ოცნება არის კი ეხლა სუსტი, მიუხედავად იმისა, რომ დაიწერა ის, რაც უნდოდა, იმიტომ რომ საერთაშორისო სამ სისუსტეს გვიხარებს, რომ შესაძლოა იყოს მიხილიზმი მათ შორის ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩეველში, რა აჩვენებს ეხლა ოცნების სისუსტეს? ამიტომაც პირველ რიგში ამ ამომრჩეველს მინდა მიმართო და პირველ რიგში მინდა ოპოზიციურ ამომრჩეველს გადავხადო ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მან საარჩევნო უბნამდე და ხმის მიცემამდე ოპოზიციურ ამომრჩეველს უწერდა წარმოუდგენელი წნეხის გავლა და თითოეული ეს ადამიანი, რომელიც მივიდა და ხმა მისცა ოპოზიციას, არ აქვს მნიშვნელობა რომელ პოლიტიკურ პარტიას, ნამდვილად არის გმირი, იმიტომ რომ მე მთელი წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ხედავდი რა ხდებოდა რეგიონებში, ხედავდი რა ხდებოდა სამეგრელოში, ზუგდიდში და იგივე ხდებოდა მთელს რეგიონში და რა უწევდათ ამ ადამიანებს, რის ფასად უწევდათ უბრალოდ რომ საარჩევნო უბნებთან მისულიყვნენ. ამიტომ ამბობ რომ პირველ რიგში მადლობა და არ არის ის დრო, როდესაც კი შეიძლება იმედგაცრუებული იყოს ბევრი, იმიტომ რომ ელოდა სხვა შედეგს, მე ყოველ შემთხვევაში არ ველოდი რომ ბიძინა ივანიშვილის გაკეთილშობილდებოდა, რომ ამარჩენებს ვინმეს დაუთმობდა. არ მასშტაბს ელოდი. მე ამ მასშტაბს ველოდი, იმიტომ რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროს თქვენ ალბათ აკორდებოდით რომ მე ყოველდღიურ რეჟიმში ვაკეთებდი ბრიფინგებს, დაგაბრუნებთ და შემდეგ ვისაუბროთ ამ აი რატო არის ყველაზე სუსტი? იმაში რომ არც ერთ ქვეყანას, ეხლა რომ დავიწყოთ, რა ვიცი, ნიკარაგუას თუ არ ჩავთვლით, ყოველ შემთხვევაში ეს პირველი შემთხვევა არის ხო საქართველოს ისტორიაში, ძალიან ძიმე სხვათა შორის და არ მიხარია ნამდვილად, მაგრამ ეს არის რეალობა, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოიტანა და ეს არის რეალობა, რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება. ეხლა ბევრი ნახე ადარებდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს. არა, ნუ რას უკაცრავად. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების საერთაშორისო გამოხმარება იყო საერთოდ სხვა. ჩვენ მაშინანაც არ ვეთანხმებოდით, თვლიდით რომ დარღვევი მაშინაც მძიმე იყო, მაგრამ ეს მასშტაბი რაც იყო, ეხლა იყო წარმოუდგენელი უბრალოდ, ხო? შესაბამისად, ეხლა ეს საერთაშორისო გამოხმაურება, რაც არის, არ არის ის, რაც სიმშვიდის უფლებას აძლევს ქართულ ოცნებას. ამიტომაც არიან სუსტები და სუსტები არიან იმიტომაც, რომ რა ვიცი, პირველივე დაძახებაზე თქვენ ნახეთ საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა, რომლებიც ყოველგვარი ორგანიზების გარეშე გამოვიდა და რომელიც მზად არის იბრძოლოს იმისთვის, რომ რეალური შედეგი დადგეს ამ ქვეყანაში და რეალური შედეგი ამას ანა რომ მათ აწუხებთ საერთაშორისო გამოხმაურება. არა, მაგათი სტილი ხო ეს არის, რომ არ შეიმჩნიონ ეს ყველაფერი და გააგრძელონ ისე, რომ თითქოს არაფერი არ ხდება, მაგრამ ცხადია, რომ აწუხებთ, ცხადია, რომ პრობლემას ხედავენ ამაში და ცხადია, რომ ცდილობენ ეს ყველაფერი არ შეიმჩნიონ, მაგრამ აქ არ აქვს მნიშვნელობა ისინი რას ფიქრობენ. ჩვენ ნახეთ ამათ როგორ შეუძლიათ, ხო, თეთრზე თქვენ შავი და პირიქით. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ პროცესში თქვენ ცით, რომ საბოლოო შემაჯამებელი ოქმი აწი უნდა იყოს და მთელი რიგი საჩურები მიმდინარეობს, როგორც კი საბოლოო შემაჯამებელი ოქმი იქნება და ახლა არანაირი მოლოდინი აქ არავის არ აქვს, რომ რომელიმე საჩივარს დააკმაყოფილებს აქ ცენტრალურ ცესკო, რომელიც პირდაპირ ქართული ოცნების და სუსის დაქვემდებარების ქვეშ არის და ამ შემაჯამებელი ოქმის შემდეგ და აი ამ საჩივრების არ დაკმაყოფილების შემთხვევაში კიდევ უფრო ძიმე იქნება საერთაშორისო წნეხი ქართულ ოცნებაზე და არ გამოუვა ის, რომ არ შეიმჩნიოს ეს საერთაშორისო წნეხი და პლუს საქართველოს მოქალაქეების და ოპოზიციის ერთობლივი გეგმა და ერთობლივი ბრძოლა არაფერი არ დასრულებულა. ეს ეს კი ძიმე გზა, მაგრამ ეს არ არის დასასრული, ეს არის პირიქით. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, როდესაც ყველას გმართებს რომ გამოვიდეთ უიმედობიდან და გავაგრძელოთ ბრძოლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პლუსი ეხლა ნამდვილად არის საქართველოს მოქალაქეების მხარეს და ოპოზიციის მხარეს, რომ ბრძოლას რა არის საჭირო, როგორი უნდა იყოს ქუჩის კომპონენტი, ასე შემდეგ. აღწეროთ კიდევ ერთხელ პროცესი არჩევნებამდე, თქვენ დაიწყეთ განგაში ატეხეთ პირადობების თემაზე, თავიდან პროცესის დასაწყისში თითქოს ბუნდოვანი იყო, რაში ჭირდებათ პირადობები, სად წაიღებენ ამ პირად ნომრებს, ვის უბრუნებენ, ვის არა. აი რა პროცესს დააკვირდით, რა პროცესს ნახეთ საკუთარი თვალით, კიდევ ერთხელ
ახალ მოუყვეთ მაყურებელს, რომ აღწეროთ ეს რა ხდებოდა არჩევნებამდე პირადობების ნაწილში. კი ბატონო, მე ჩემი დაკვირვებით ძალიან დიდი ნაწილი არჩევნების დღემდე დაასრულა ქართულმა ოცნებამ. მე აღნიშნავ ასევე სანამ აღწერ, რომ საბედნიეროდ მე მქონდა შესაძლებლობა, რომ ეუთოვდირია აი რა ის და ინდია ის გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიები, რომლებიც ზუგდიდში და სამეგრელოში მუშაობდნენ, მე მქონდა შესაძლებლობა, რომ ამ ადამიანებს საკუთარი თვალით ენახათ ეს მოქალაქეები, რომლებიც მათ ესაუბრებოდნენ იმაზე, როგორ წაართვეს პირადობის მოწმობები მისი და საკუთარი ოჯახის წევრების და ასევე მქონდა შესაძლებლობა, რომ ჩვენ ათეულობით აუდიო და ვიდეო ჩანაწერი მიგვეწ წოდებინა ეუთოოდირისთვის, აირაისთვის და ინდიაისთვის და ალბათ გასაგებია რომ ჩვენ ამას საჯაროდ არ ხვდიდით, იმიტომ რომ კონფიდენციალურობის გამო ყველა ეს ადამიანი იყო საფრთხის ქვეშ, მაგრამ ყველაზე კარგი და ყველაზე დიდი რაც შევძელით ამ ყველაფერში ნამდვილად იყო ის რომ საერთაშორისოებს ეს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ ის კი არა რომ ანა წითლიძემ რაღაცა თქვა, ის რომ პირადად შეხვდნენ ამ ადამიანებს და პირადად ელაპარაკდნენ. აი თქვენ რამდენი შემთხვევა აღმოაჩინეთ, ვის მიერ იყო ეს ორგანიზებული? თქვენ აკეთებდით ამაზე განცხადებას? მე შემიძლია რამდენიმე, ანუ ათეულობით შემიძლია ჩამოგითვალოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სპეკულაციას რო არ ქონდეს ადგილი, რომ ყველა ამისი აუდიო და ვიდეო ჩანაწერი არსებობს და ამ ადამიანების ნაწილს სადამკვირვებლო მისიები შეხვდნენ პირადად და კონფიდენციალურობის დაცვით ელაპარაკდნენ და ეს ადამიანები თვითონ მოუყვნენ. აი ხა მაგალითად შემიძლია ერთი მაგალითი გითხრათ. სოფელი ოქტომბერი არის ზუგდიდში ესეთი, სადაც სოციალურად დაუცველი ოჯახი არის, ცხოვრობს სამი ადამიანი და აი ამ სამ ადამიანს დაადგა აფხაზეთის პოლიციის უფროსი ზალ გეგეჭკორი, რომელმაც სამ პირადობაში მას უთხრა რომ გადაუხდიდა 1000 ლარს. აი შემიძლია ერთ-ერთი ფაქტი ვთქვა, ქუჩუნ გვაქვს ამის ვიდეო და აუდიო მტკიცებულება. აგერ მეორე კიდე მტკიცებულებით, რასაც ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები თვითონვე ელაპარაკდნენ, ეს არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი, რომელიც ხარებას დაქვემდებარების ქვეშ არის და როდესაც ერთ-ერთ თანამშრომელს პირდაპირ მოთხოვა პოლკოვნიკ პოლიკარპე ჯღამაძემ, რომ მოიტანა მისი და მისი ოჯახის წევრების პირადობის მოწმობები და თუ არ მოიტანდა პირადობის მოწმობებს, მაშინ ამ ადამიანს გაათავისუფლებდა და ეს ადამიანი ელაპარაკა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს და ეს ადამიანი ამ ადამიანზეც აუდიო ვიდეო მტკიცებულებები არსებობს. ეს არის ათეულობით. ეს მიმდინარეობდა მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო ერთი თვე და ეს ბოლო ერთი თვე იყო მე ყოველდღე რო გამოვდიოდი და ამას ბრიფინგებზე ვამბობდი. 215 პირადობის მოწმობა დავაბრუნებინეთ. აი ეს უბრალოდ დავაბრუნებიათ, იმიტომ რომ ვიცოდით კონკრეტულად ვისაც ჰქონდა დავორეკეთ და ანუ სამიზნე იყო ის ამომრჩეველი, ვისშიც არ იყვნენ დარწმუნებული რომ ამიცემდა ხმას ქართულ ოცნებას. ანუ არცენდობოდნენ, იმიტომ მოსყიდვა ხომ შეიძლება იყოს განხორციელებული ასე, რომ მივა და მისცემს ხმას. კი, არენდობოდნენ და მე გეტყვით რატო არენდობოდნენ? ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს. თუ კი ასეთი ფაქტი დადასტურდა. საარჩევნო კამპანიის 12 წელია ვატარებ საარჩევნო კამპანიას და ეს პირადობის მოწმობების ჩამორთმევა 2018 წლის მეორე ტურში დაიწყო ქართულმა ოცნებამ. ნუ ეხა მასშტაბები ძალიან გააუმჯობესა, მაგრამ რატო დაიწყეთ მეორე ტურში? პირველ ტურში ბევრი ისეთი ადამიანი თავისთანაც მივიდნენ და უთხრეს, ან მოისყიდეს, ან სამსახურის დაკარგვით შეაშინეს. ამ ადამიანმა თავი დაუქნია და უთხრა, რომ კარგი, მე 51 მისცემ ხმას, მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ მივიდა და 51 ხმა არ მისცა. აი ეს რო ნახეს და ნახოთ მაშინ პირველი ტურის შედეგები, მეორე ტურის სპეცოპერაცია ჩაატარეს სწორედ პირადობის მოწმობების ჩამორთმევით, იმიტომ რომ უკვე აღარენდობოდნენ ამ ადამიანებს. ეხლა რა შრებოდნენ? თითო სოფელში პირობითად დამუშავებული ჰქონდათ მთელი სია, მაგალითად 1000 ამომრჩეველი არის. აქედან დამუშავებული ჰქონდა, ამ ჩართულიყო ყველა სუსი, პოლიცია, სოციალური სააგენტო. დამუშავებული აქვს სია, რამდენი არის პირობითად ქართული ოცნების ამომრჩეველი, რამდენია ოპოზიციური ამომრჩეველი. ვინ არის ეს ოპოზიციური ამომრჩეველი? ხო, ვიღაცას აქვს სოციალური დახმარება, ვიღაცა მუშაობს საჯარო სამსახურში, ვიღაცას ნათესავი ყავს პოლიციელი, ვიღაცას უბრალოდ შვილი ყავს სტუდენტი და ჩვენ ჰქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც დაემუქრნენ ადამიანს და პირადობა იმიტომ წაართვეს, რომ უთხრეს, რომ შენი შვილის ვიცით, რომ თბილისში სწავლობს და შეიძლება სახლში ვერ მივიდესო, უბრალოდ შვიდობიანათო. აი ესეთი შემთხვევაც ჰქონდა ერთ-ერთ სოფელში. შემდეგ ესეა ჰქონდათ ესე დამუშავებული და მუშაობდა შემდეგ ამურჩელზე ყველა. სოციალური დაუცველთან მიდიოდა სოციალური სააგენტო და ეუბნებოდა, რომ თუ შენ ეხლა არ მომცემ შენს პირადობას, ვიცი რომ არ ხარ 51 სამურჩეველი. თუ არ მომცემ შენს პირადობას, იცოდე რომ დაკარგავ ამ სოციალურ დახმარებას. ვინც საჯარო სამსახურში მუშაობდა, პირდაპირ ეუბნებოდა რომ დაკარგავდა სამსახურს და
სხვა ვისაც ვერაფერს ვერ უშვებოდნენ, პირდებოდნენ ასე 200 ლარიდან 500 ლარამდე იყო და პირდებოდნენ ფულს ამ შემთხვევაში და ეს აუდიო ვიდეო ჩანაწერებიც გვაქვს და რა იყო ამის თავარი მიზანი? ამის თავარი მიზანი იყო ორი. პირველი, რომ უნდა დაეტოვებინათ სახლში ოპოზიციური ამომრჩეველი არ მისულიყო არჩევნებზე. მე ძალიან მიკვირდა ხოლმე, როცა ვწერდი, მეუბნებოდნენ რომ იცი რა, რა პრობლემაა პირადობის მოწმის ჩამორთმევა, როდესაც ადამიანებს პასპორტი აქვთ. უკაცრავად რეგიონებში 80% არანაირი სხვა პასპორტი არ აქვს, აქვს მხოლოდ პირადობის მოწმობა და პირადობის მოწმობა არის მათი ერთადერთი დოკუმენტი. პირადობის მოწმობა არ თმება ერთი და ამ პირადობის მოწმობის და მეორეს ვამბობდი, პირველი რასაც ვამბობდი, რომ სახლში დატოვება, რომ არ მივიდეს ეს ამორჩეველი და მორჩა რა ოპოზიციური ამორჩეველი არ მივიდა და ისინი თავიანთ ამორჩეველს მობილიზება შეძლებდნენ და მეორე ეს იყო, რომ ვამბობდი ყველასთან, მათ შორის ბრიფინგებზე და საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან, რომ დიდი ეჭვი მქონდა, რომ ამ პირადობის მოწმობებს, ამ პირად ნომრებს ისინი გამოიყენებდნენ არჩევნების დღეს და ხედავდი ამ საშიშროებას და მოხდა ზუსტად ასე. მესამე ყველაზე დიდი რაც იყო არჩევნების დღეს, რაც საერთოდ უკარგავს ლეგიტიმაციას არჩევნებს, ეს არის, რომ როდესაც უკვე პირველი ამორჩეველი შევიდა, მე უკვე მქონდა ინფორმაცია, რომ ყველაფერი ჩანდა აბსოლუტურად ვინ ვის აძლევდა ხმას. შესაბამისად, ეს იყო უკვე ის, რითაც მთლიანად გადატეხეს არჩევნების დღეს საარჩევნო პროცესი, იმიტომ რომ ქართული ოცნება რა პროპაგანდაც ჰქონდათ, რომ ჩვენ ხედავთ საჯარო მოხელეებთან ჰქონდათ ეს განსაკუთრებით, რომ ჩვენ ვნახავთ ვინ ვის აძლევს ხმას. ეს ფაქტობრივად ამით შეასრულეს, იმიტომ რომ იმდენად გამჭვირვალე იყო, რომ მილიონობით ვიდეო არის ახლა და ფოტო მასალა არის იმის, რომ ეს ყველაფერი და დაუბრუნდეთ ინსტიტუციებს, რომელიც ჩართული იყო ამ ყველაფერში. აი, ბათუმელებს ჰქონდათ ზუსტად ის სქემა აღწერილი არჩევნებამდე, რაც თქვენ აღწერეთ. ხო, მთელი სოციალური პორტრეტი, ერთი მუნიციპალიტეტის სურათი, როგორ ჰქონდათ დაშლილი, ვის დახმარება აქვს მიღებული, ვის შვილი ყავს ციხეში, ვის რაც პროექტი აქვს დაფინანსებული ასე შემდეგ. ძალიან მასშტაბურ სქემაზეა საუბარი, ეს ხო ვთქვა, ჯანდაცვის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ყველა ჩართული იყო. იუსტიციის სამინისტროს, აი სისტემურობას ამათ გარეშე ვერ მოხერხდებოდა. თქვენ შემთხვევაში სამეგდელოს მაგალითზეც მთელი სისტემის ჩართულობას რა აჩვენებდა ეს ახსნათ კიდევ? ის რომ პირველ რიგში მართლ პარტიასა და სახელმწიფოს შორის ზღვარი არ არსებობდა და მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები ერთ-ერთი მაგალითი შემიძლია გითხრათ ამის აუდიო, ეს თქვა, მიწა ქონდა გასაფორმებელი ერთ-ერთ სოფელში, დარჩელში, ერთ ამომრჩეველს ოპოზიციურს, რომელსაც ორი წელია მიწას არ უფორმებენ და საარჩევნო დაიბარეს ქართული ოცნების შტაბში და უთხრეს, რომ აი ეხა შეგვიძლია 5 დღეში გაგიფორმოთ. ამის მტკიცებულებაც გვაქვს. ნუ ეს ადამიანი ძალიან ხერხს საუბრობს. საიდან იცოდა ქართულმა ოცნებამ, რომ ეს ადამიანი ორი წელია ცდილობდა მიწის გაფორმებას, ესეც ზღვას აჩვენებს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანი კი ძალიან ხერხსეული აღმოჩნდა და უთხრა, რომ აი არ მჭირდება, მე თქვენი არანაირი გაფორმებული მიწა ორი თვეა, ისედაც მეკუთვნით და არ მიფორმეთ, მაგრამ მთელი ამას გულისხმობ, რომ მთელი სტრუქტურა იყო ძალიან სასაცილოდ მეჩვენება, რომ საქართველოს პროკურატურას მე მიმართე არაერთხელ, მათ შორის წერილობით, ვასახელებდი სახელ და გვარებს, ვინც პირადობის მოწმობის ჩამორთმევაში იყო. რა უნდა გამოიძიოს საქართველოს პროკურატურამ, როდესაც სამეგრელო ზემო სვანეთის პროკურატურის თანამშრომლები და პროკურორები თვითონ დადიოდნენ პირადობის მოწმობების ოპერაციაში, მონაწილეობდნენ და თვითონ აიძულებდნენ თავიანთ თანამშრომლებს, რომ საკუთარი ოჯახის წევრების პირადობის მოწმობები, რომლებიც ეჭვებოდათ, რომ შეიძლება მართველი პარტიისთვის ხმა არ მიეცათ, უნდა მიეტანათ. ამიტომაც ეს მასშტაბი, რომ ვიღაცა სოციალური რო ქონდა, რანაირად გაიგებდა, თუ სოციალური სააგენტომ არ მისცა ეს ბაზები, ხო? დათო შენგელია ტყისმები გვახსოვს. Ну, კანონიერი ქურდი ჩემიძლია დავასახა. ხელო, კი. კონსიებაზე ზუგდიდში, რომ კი, მხარდამჭერები ვარ, თუ ეს კრიმინალური. ის მე დათო შენგელია ეგრეთ წოდებული ლისისთან ერთად, ასევე აი კანონიერი ქურდი მონაწილეობდა, ლევან მარღია, რომელიც ჩემიძლია დავასახელო. აი კანონიერი ქურდი მონაწილეობდა იმაში, რომ ადამიანებს ურეკავდნენ მისი წარმომადგენლების ზუგდიდში და ეუბნებოდნენ, რომ ურეკავდნენ კანონიერი ქურდის ლევან მარღიას სახელით და თავიანთი ოჯახის წევრების პირადობები უნდა მიეტანათ კონკრეტულ ადამიანებთან. ანუ კრიმინალი ყველა სახელმწიფო სტრუქტურა და მართველი პარტია. აი ერთად იყო უნისონში და არანაირი სხვა დავალება, მე რასაც ვამბობდი მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, იყო ის, რომ აი თუ სხვა არჩევნებზე რაღაცა სხვა დავალება ჰქონდათ, რომ პირობითად ვიღაცას მივარდნოდნენ, ვიღაცას და რაღაცა, ერთადერთი დავალება რაც ჰქონდათ, ეს იყო, რომ პირადობის მოწმობები ამოიღოთ მასიურად. ანა შეაფასა თუ არა სათანადოდ ამ თემის სიმწვავე ოპოზიციამ, თქვენ სტატუს სოციალურ ქსელში ჰქონდა ერთგვარად კრიტიკული ნაწილიც
აი რატომ მოხდა ეს რთულად დასაჯერებელი იყო ბუნდოვანი იყო ეს სქემა თავიდანვე თუ აი რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით მე არ მინდა ეხა კრიტიკა გამომივიდეს ძალიან კარგად მესვის ყოველას ერთობის ფასი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა ერთად უძლებდა ეს ასეც იქნება ეს ასეც იქნება შესრულება სამწუხაროდ ხო მაშინ ეს მასშტაბი უბრალოდ ვერ მიხვდნენ ალბათ და ვერ გაანალიზეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ამბავი და რატომღაც ჩათვლილი იყო რომ მე რომ ამაზე ვლაპარაკობდი ხალხს ვაშინებდი და პირიქით იყო ანუ ჩემი ყველა ბრიფინგი იყო პრევენცია რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანისთვის გამოერთმიათ შემდეგ ეს პირადობები და ვერ წარმოედგინათ ალბათ რომ ეს შეიძლება და უფრო მეცაც ახლა მე მახსოვს Facebook სტატუსებს წერდნენ რომ რა თუნდა ხელისუფლებას ეს პირადობის მოწმობები და რაში შეიძლება გამოიყენოს ან არჩევნებამდე დაუბრუნებს ჯერ კიდევ არ არის ეს პირადობები შემიძლია გითხრათ დაბრუნებული იმიტომ რომ თალერი ადამიანებს ვიცნობთ ზუგდიდში ვისაც ჩამორთმეული აქვს ეს პირადობები ამიტომაც ხო ეს მასშტაბი ამ პირადობის მოწმობების ჩამორთმევის სამწუხაროდ თავიდანვე ესე ვერ შეფასდა და რატომღაც ალბათ ჩათვალეს რომ ეს არისო ასეთი მნიშვნელოვანი თუმცა კიდევ ვთქვათ რომ დოკუმენტირებულია თუმცა დოკუმენტირებულია კი ყველაზე სამუშაო ჩატარებული კი ამ სიტუაციაში ყველაზე მეტად რაც მაძლევს შვებას და კმაყოფილებას ნამდვილად არის ის რომ და ეს ნამდვილად არის ასევე ძალიან დიდი რაღაც იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავამტკიცებდი და ეუთოოდირის და აირე და ინდიაის დასკვნებში ვერ მოხდებოდა აი ეს ფრაზა პირადობის მოწმობებთან დაკავშირებით რომ არ ქონოდა იმის შესაძლებლობა რომ ეს გრძელვადიანი დამკვირვებლები ადგილზე ყოფილიყვნენ და ეს ადამიანები პირადად ენახათ და პირადად ელაპარაკათ ამ ადამიანებთან და მე დანარჩენი რაც ქნეს უკვე საარჩევნო დღეს ერთი კითხვა მქონდა იქ განსაკუთრებული სამიზნე იყვნენ კონკრეტული პარტიების ამომრჩევლები ასე უყურებთ იმიტომ რომ როდესაც შედეგებს გადააოლებს თვალს გადავავლეთ თუ ჩვენს ანუ 2020 წლის შედეგები 2021 წლის შედეგები განსხვავებული სურათი იყო იქ ნაციონალური მოძრაობისთვის კონკრეტულად ახლა გაცილებით დაბალია ჩვენება ტრადიციული ოლქები იყო რომელსაც ნაციონალური მოძრაობა იგებდა ხოლმე კი მოდი ესე გეტყვით ნაციონალური მოძრაობელი იყო კონკრეტულად სამიზნე ის გადაპირებას თუ მოსყიდვას თუ და ასე შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ხავს ყველაზე გმირი ამომრჩეველი და მე ვამაყობ თითეული მათგანით და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა თითეულ მათგანს აქტივს და ყველა იმ ამომრჩეველს ვინც მოვიდა ჩვენ დოგვესმოდეს ერთი რაღაც ბიძინა ივანიშვილის თავი სამიზნე იყო ნამდვილად და არის ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობას ხა მე ბიძინა ივანიშვილის დაწერილ შედეგს თუ ვინმე აღიარებს ამ ქვეყანაში არ მგონია მაგრამ თვით კოცსაც კი არ ჯერა, აი ძალიან წარე კოცსაც კი არ ჯერა, რომ ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ 10%-იანი მხარდაჭერა აქვს. ძალიან კარგად იციან თვითონაც, რომ რაც ჰქონდათ მიზანი, რომ ყველაზე მეტი ვისთვისაც უნდა მოეპარათ, მინიმუმ 14%. აი ეგ მოპარეს ნაციონალურ მოძრაობას და დაწერეს ის, რაც დაწერეს. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის მთავარი მიზანი და ეს არის რაც გააკეთა, რასაც რა ვიცი, პირად საუბრებში თვითონ კოცების არმალავენ ამ შემთხვევაში, მაგრამ შესაბამისად სათ როდესაც ვილაპარაკებ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე და ამ ქვეყანაში იქნება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები მე დარწმუნებული ვარ რომ ნაციონალური მოძრაობის შედეგი იქნება ბევრად უფრო სხვა და პირიქით ნაციონალური პაპუაშვილის კომენტარი იყო განხარიას და ლელოს მიმართავდა რომ აი თქვენთვის არავის არაფერი მოუპარავს რომ რაღაც ირიბი აღიარება ხომ არ გამოუვიდა ეგეც იყო ხო ძრავა პრეტენზია აქვს ხომ რაღაც ძალიან მარტივი სანახავიც არის ახლა ყველა მათ შორის კოცებშიც ხო ის რომ 10% აქ ნაციონალურ მოძრაობას ახლა თვითონაც იციან რა აბსურდში არიან უბრალოდ ყველაზე მეტი თუ ვინმეს მოპარეს, არც არეწინება არც ერთ ოპოზიციურ პარტიას, თვითონაც იციან, ყველაზე მეტი თუ ვინმეს მოპარეს, ნამდვილად მოპარეს ნაციონალურ მოძრაობას და ყველაზე დიდი წნეხი პირადობის მოწობებით გქო რო ვთქვი, სხვადასხვაშორის ეუთოოდირის და აირაის და ინდიაის ძალიან გაკვირვებული მთელ სა პროცესში, ამას მე მკითხებოდა რომ ეს 215 პირადობა რო დავაბრუნეთ, დავაბრუნებინეთ ძალი და წარფავით ყველა ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი იყო. არისო არც ერთი სხვა ოპოზიციური პარტიის ამორჩეველი და ესეც ძალიან ნიშანდობლივი იყო რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი ველზე იყო თავარი წნეხი და თავარი ზეწოლა, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალურ მოძრაობა და მე ვამაყობ ნაციონალური მოძრაობით, ჩვენ ძალიან ძიმე პერიოდები გაგვიულია, ყოველთვის გამოსულოთ გამარჯვებული და ჩვენი თავარი გამარჯვება იქნება საქართველოს გამარჯვება, როდესაც ჩვენ დავაბრუნებინეთ იმ წარმოდგენას, რომელიც 26 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს მოპარა.
ერთ მაგალითს გეტყვით და უბრალოდ მიხვდებით აი რამძიმე რაღაცაზე ვსაუბრობ. ერთ-ერთი ჩვენი ამორჩეველი, რომელიც 2003 წლიდან არის ხუთიანი სამორჩეველი. ეს ადამიანი არჩევნებზე არ იყო. ერთ-ერთი სოფლიდან, ეხა ვიცი რომ მიყურებს. ერთ-ერთი სოფლიდან, იცით რატო არ იყო? იმიტომ რომ არჩევნების წინ ამღამეს მივიდა სუსის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელმაც უთხრა, რომ შენი შვილი ვიცი რომ თბილისში სწავლობს და ეს შენი შვილი შეიძლება ისე გაიშაროს თბილისში, რომ აი რად გინდა და არ მიხვიდე ერთადერთი რაც ამ ყველაფერში ჰქონდათ, რომ არ მიხვიდე არჩევნებზე და მე დარწმუნებული ვარ, ხა იმ ადამიანს ვინც ახლა მე მისმენს და იცი ისეთი მძიმეა, რომ ან მე შემომხედოს და ან ნებისმიერ ჩვენთანგანს, მაგრამ იმდენად ძიმეა ეხა რაც მე მოგიყევით, რომ დაართულია ესე დროს გადაწყვეტილება მიიღოს იმისი, რომ ადგეს და მივიდეს არჩევნებზე. ამიტომ ვამბობ, რომ თავარი მიზანი იყო ბიზნეს არ აინტერესებდა საერთოდ გულწრფელად გეტყვით სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის ხელის შეშლა, ვინ რამდენს აიღებდა. ბიზნეს თავარი მიზანი იყო, რომ ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი დაშინების იძულებით ისე უნდა გაეჩერებინა, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის მე ის შედეგი დაეწერა, რა შედეგიც თვითონ უნდოდა.